მარნეულის თენგიზ ნავერიანის სახელობის სპორტსკოლაში სვანური ჭიდაობის აღდგენა პოპულარიზაციის მიზნით სპორტსკოლის აღსაზრდელებს ტრენინგები ჩაუტარდათ. პროექტს არასამთავრობო ორგანიზაცია პირველი ევროპელი ახორციელებს. მათივე ორგანიზებით მიმდინარე წლის 25-27 სექტემბერს ქალაქ დმანისში პროექტ ტრადიცია ეროვნული საგანძურის ფარგლებში ტარდება ქართული ჭიდაობის ერთ-ერთი უძველესი სახეობის სვანური ჭიდაობის ფესტივალი. ფესტივალის მიზანია სვანური ჭიდაობის აღდგენა პოპულარიზაცია და ამ მიმართულებით ახალგაზრდებში ცხოვრების ჩანსაღი წესის დანერგვა. აღნიშნული ღონისძიების საფუძველზე შემდგომში ყოველწლიური ფესტივალი დაარსდება. პროექტი ხორციელდება საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით და საქართველოს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის დაფინანსებით. პროექტში მონაწილეობას საქართველოს 7 რაიონის სასპორტო სკოლა მიიღებს. დღეს მოვედი აქ ტრენინგი როუწყია, უნდა ჩავატარო ტრენინგი, შევხდეთ ბავშვებს და გავაცნო ახალი სახეობა, პროცელად ძველი სახეობა, მაგრამ ახალი ფორმით და გავაცნო. ეს არის სვანური ჭიდაობა, ეგრეთ წოდებული სვანური ჭიდაობა, რომელიც არის ქართული ჭიდაობის ერთ-ერთი სახეობა და ერთ-ერთი უძველესი სახეობა. ეს არის თავისი ფორმით და შინაარსით არის ქართული ჭიდაობა, შეიძლება თავისი თავისებური ანალოგიები, რომელსაც თავისებური წესები, რომელიც ძალიან საინტერესოა. ძალიან ბევრი წელი, მე მაგალითად 65 წლის ვარ, მაგრამ ჩემს დროს უკვე მე ჩემს ახალგაზრდობაში ეს როგორც ასეთი როგორც სახალხო სპორტი დაიწყებული იყო, სვანური ჭიდაობა. აი ქართული ჭიდაობა რომ ჩამოყალიბდა, ეს არის ქართული ჭიდაობა, თანამედროვე ჭიდაობა, ეს არის ყველა კუთხის გაერთიანებული, რომ იტყვია ნამდვილი ქართული, ეს ვიც ყველა კუთხის აზრი, შინაარსი და ხასიათი ჩადებულია თანამედროვე ქართულ ჭიდაობაში და გადავწყვიტეთ ამ პროექტის მიხედვით უკვე უნდა ჩავატაროთ ფესტივალი, სვანური ჭიდაობის ფესტივალი. ეს უკვე მხარდაჭერილია სპორტის სამინისტროდან, ახალგაზრდობის დეპარტამენტთან, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეს არის რა ქვია ფონდი, ამათგან არის მხარდაჭერილი და დაფინანსებული ეს პროექტი. და ჩავატარებთ მიმდინარე სექტემბრის ბოლოს 24-25-ში სვანური ჭიდაობის ფესტივალს.